როდესაც მე შევხვდი ამ ადამიანს, მართლა ვიყავი ძლიერი წარმატებული ქალი. 95 წელი იყო სისტემის თანამშრომელი. წავყევი და სვამდა მაშინ. ეს იყო ამბიციური პიროვნება, უაზრო ამბიციის პიროვნება. ძალიან იშვიათად მაძლევდა იმის უფლებას, მენახაშვილი და დედაჩემი. სამსახური არა, რას ლაპარაკობ. ეგეც არ შეიძლებოდა ჩემთვის, მე სახლში უნდა ჩდომილი ვიყავი. მერიდებოდა ეს რაღაცა იმათ მიმაჩნდა, რომ მე ეს მეთქვა მეგობრებს, რომ ჩემი ქმარი ჩემზე ძალადობს. მაგის ფანტაზიას სასაზღვარი არ ქონდა. ისეთი იჭვიანობის სცენებს მიწყობდა. ყველა იყო შეწუხებული იმ ფაქტით, რომ მე ვარ დამონებული. იმასაც კი მეუბნებოდნენ, რომ შენ როგორც ზომბი ისე დადიხარო, როგორც რობოტი ისეთი ხარო. სახლში, გარეთ, ქუჩაში ყველგან მამცირებდა. იყო იქი არაღის მუხარებიც. ამ სასმელის ზემოქმედების ქვეშ ვეღარ აკონტროლებდა თავის თავს და რა ხდება მეთქი რამე ხო არ გიჭირს მეთქი სიყვარულის გარდა მე არაფერს არ ვძახდი. ჩემსკენ დასარტყმელად წამოვიდა. ამ დროს მე ვანაში შევედი. და მთელი ნახევარი საათი მიბრახუნებს კარებს თავისი გინებით, ლანძღვებით, რომ უნდა გამეღო. მაგ დროს ვიმყოფები მე და მცირეწლოვანი 2 წლის ბავშვი. შემოვიდა, ხა უნიტაზე დავჯექი ესე ისა შიშისგან სახსახები და ბალონი დოი, აეროზოლის ბალონი. მუშტებით, რასაც ქვია ძლიერი მამაკაცის მუშტებით მცემა აი სახის მარცხენა მხარე საერთოდ არ მქონდა რა, ჩაშავებული მქონდა, გასიებული მქონდა. ისე მოდიოდა, ისეთი ნაკადით მოდიოდა სისხლი, თან დიაბეტი მაქვს და სის ვერანაირად ვერ ვაკავებდი. აი ესეთი რამე იყო. ფეხებით როდესაც ძალადობდა, მაშინ რა თქმა უნდა სხეულზე, მაგრამ ხელები ყოველთვის იყო მიზნობრივად თავში. იმ დღეს მე როგორ გადარჩი, იცი? რაცია მოვაცალე რა და ჩავრთე. და გავიქეცით რა, მე გავედი გარეთ, ველოდებოდი ბავშვი და ბავშვიც როგორღაც გამოვიდა გარეთ და სკოლაში დავჯექი და ვფიქრობდით, რომ რითი გვეშველა თავისთვის. მეთქი ხო თუ არ დამალავი არახს, მე ვიყვირებ მეთქი ამ რაციაში. ესე 24-25 წელიწადია ეს ძალადობა მიდის. ჩემი მეობის მოკვლას ცდილობდა ყველანაირად. მეუბნებოდა რომ შენ ხარ ბრუტვინო, რას გავხარ, როგორ გამოიყურები. ეხლა 26 წელი ვცხოვრობდით ერთად და ვფიქრობდით რომ ოჯახის დაანგრევა არ იყო კარგი, იმიტომ რომ წასასვლელი არ მქონდა არსად, სადმე წავსულიყავი. ძალაუნებურად ამ ყველაფერს ვითბენდი და უძლებდი. როგორ გასუქთი, ქალი არა ხარ, ღორივით დადიხარ. დაჭრილიც ვიყავი ხელებზე, სახეზე დაჭრილი მქონდა სახე. მივმართე მე მაგის მეგობრებს და უთხარი რომ როგორმე დამხმარებოდა ვინმე, რომ ჩვენ დავეცავით ვინმეს. მეგობრებმა რა თქმა უნდა მირჩიეს რომ არ იყო სასურველი რომ წავსულიყავით მე და ბავშვი პოლიციაში. მაგან დაიწყო როგორც ყოველთვის ეხლა რომ შემიცოდე, მეცოდუა ვარ და შენს გარეშე მე არაფერი არა ვარ და შენს გარეშე მე ვერ ვიქნები. მე მუქრებოდა. ან მე შემირიგდები, ან ერთვენი ერთ დღეს მჟავა შეგასყავს სახეშიო და გამახინჯებ ისე რომ მაინც იძულებული გახდები რომ შემერიგდე. იმიტომ რომ მახინჯი არავის არ დასჭირდებიო. როდესაც უკვე პირველად ადამიანი მოგმართავთ რამეს დამამცირებელი სიტყვას, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ თქვენ უნდა წახვიდეთ ამ ადამიანისგან. უნდა წახვიდეთ კი არა, უნდა გაიქცეთ. ეხლა რომ მკითხო რატომ შეურიგდი, ხო იცოდი რომ სოციოპატია, ნამდვილად ვერ გეტყვი რატომ შეურიგდი. შანსი მივეცი, მეშინო და თუ მიყვარდა, არ ვიცი, ვერ გეტყვი რატომ შეურიგდი. მარტო მე კი არ დამაზიანა, დააზიანა მთელი ჩემი ოჯახი. ჩემს შვილს აჩერებდა ქუჩაში და დედა წამალს ჩაუგდებ 11 წლის ბავშვს ეუბნება. წამალი რომ ჩაუგდო, რა ჩვეულებრივად 25 წლიანზე გავუშვებ. დაველაპარაკე მამაო, ვითხრა მამაომ რომ აუცილებლად უნდა მიმართოთ პოლიციას.
26 მაისს ყოფილი მეუღლე ჩამოვიდა და ბავშვს სანახავად მოვიდა. გაიგო, რომ ეს ჩემი ყოფილი მეუღლე ჩამოვიდა, ამოდის ჩემთან სახლში და მთელი 9 საათი მიბრახუნეთ. გამოვიძახე პატრული. პატრული არანაირად არ გეხმარება. პოლიციის თანამშრომლები არ გეხმარებიან. ავაზე დაპატიჟებულების გარდა. მეზობელებს შველა რომ ეთქვა, მე ალბათ ის მეზობელი უფრო მეც მიშველიდა. ვიდრე უშუალოდ ის პატრული, რომელიც იმყოფებოდა სახლში. სისტემა, სახელმწიფო სისტემა არ დაგიცავს. წაიყვანეთ, მომაციდეთ აქედან. არანაირად არ დაგიცავს. მართლა არ დაგიცავს. უკრიდა მესროლა. ბავშვს ააცილა 10 სანტიმეტრით. გამომიგლოჯა ეს ყველა. გადაინაცვლა მეორე ოთახში, სამი გასროლით პირდაპირ მოკლა თემი ყოფილი მეუღლე. ეს პატრული ჩვეულებრივად გადაადგილდებოდა. რას ელოდებოდა, ვის ელოდებოდა. მეორე დღით დააკავეს. იყო რაღაც 5 დღე იყო დაკავებული და გირაოთი გამოუშვეს და ახლა თავისუფალია გარეთ არის. 20 წელი მიუსაჯეს. მოსამართლე, რომელმაც უნდა იხელმძღვანელოს ფაქტებით, რაცაა საჭირო, ის დგება მოძალადის მხარეს და ყველანაირად ცდილობს ის გაამართლოს. არ არის ჯანმრთელი, ისმით. მაინც რაღაცნაირად ვაპატიე, რაც მოხდა, მაინც პატიობს. პატიობ, მაგრამ ეს პატიება იმას არ ნიშნავს, რომ მე მაგასთან დავბრუნდები. არ არსებობს. ადამიანურად მეცოდება, რომ თავის აქციას ვერ აიმართება, აღიქვამს, რომ რას ჩადის. მკლავდა ვერ მოკლა. ფაქტიურად მე გავხდი სახელმწიფოს პარაზიტი. გიული არსად არ გავა ის არ წავა ფაქტია, მოსერჩო და მიეჩვიო ცხოვრებას. რა ცხოვრება? ვცდილობ ყოველ შემთხვევაში